ლოცვები სამშობლოსათვის. სახელით მამისათა, გაზისათა და სულისა წმინდისათა. საქართველოს ღვთისმშობლის წინხედრი მიწა და ჩვენთან არის ნებითა ღვთისათა, კვართი უფლისა ჩვენისა იესო ქრისტესა. ეს მადლი თანაბრად მოეფინება მის კუთხეებს, ქართლსა და კახეთს. Იმერეთსა და სამეგრელოს, გურიასა და რაჭას, სვანეთსა და აჭარას, ხევსა და ფშავ-ხევსურეთს, მთიულეთსა და ლეჩხუმს, აფხაზეთსა და ჰერეთს, ლაზეთსა და მესხეთს. Ჩვენიერი კუთხეების ძალა მათ ერთიანობაშია და თითოეული ერთიმეორეს განაპირობებს. ჩვენ ერთი მიწა, ენა და სარწმუნოება გვაქვს. ღვთისაგან კურთხეულია ჩვენი ერთიანი საქართველო. Წმინდაო ღმერთო, წმინდაო ძლიერო, წმინდაო უკნაო, შეგვეწყალე ჩვენ. ყოველა წმინდაო სამებაო, ერთლარსებაო, ღმერთო ჩვენო, სასოებით გევედრებით, გადააფარე შენი კალთა ჩვენ სამშობლოს, ყოველ ჩვენთა დროს. ეს სულოვნებით გაგვაერთიანე და იხსენ საქართველო, ხილული და უხილავი წლებისაგან. ამინ.